რისხებიდან მიდის გზა სოფელი ხალები ღართა სარტყელა ღრია წყალი რისხების მერე ეს გახლავთ ღართ ღართაში დაახლოებით 8 ოჯახამდე იქნება და ციფს ვერ გეტყვით ამათას ამ გზაზე მოხდა მუნიციპალიტეტის მიერ გასულ წელს მოხრეშვა მოშენდაგების სამუშაოების წარმოება ძირითადი მოსახლეობა ასაკოვან ხალხს წარმოადგენს არა მანქანი წავალ ჩვეულებრივ ასე ვთქვათ წვნიან ამინდებში და იქ შესაძლებელია დახვდეს მაღალი გამავლობის მანქანა ჩვეულებრივ ამინდებში შესაძლებელია მსუბუქი ავტომანქანით დასვლა ეს არის ხაშურის რაიონის სოფელი კრისხევი ვიმყოფებით ისეთ ადგილში რომ რა ვერ ხედავთ გზები როგორი გვაქვს 15 ოჯახი იქნება დაახლოებით ეს არეულობის ოჯახი ხაზრი არეულობი იზოლებულები გახდება წავიდნენ არეულობის დროს ამ ყველამ კარგად დავინახეთ რა დღე იყო და როგორი დღე იყო მიდიან იმაში სამთრობით ქალაქებში და მე ზაბუნობ გზის საფარი დაიგება სოფელი კრისხევიდან ყორანქედის სამონასტრო კომპლექსამდე დაახლოებით 2 კილომეტრი ნახევარ შეადგენს სოფლიდან იწყება, რა თქმა უნდა, კრისხევს მთლიანად მოვიცავთ გავალთ და მივალთ ყორანქედის სამონასტრო კომპლექსამდე, ასე ვთქვათ, უშუალოდ მერის წინასაარჩევნო დაპირებას წარმოადგენდა აღნიშნული საკითხი და ის, რომ ტურისტული პოტენციალი მუნიციპალიტეტში უნდა გაიზარდოს. იმის გათვალისწინებით, რომ ეს გზა წარმოადგენს, ასე ვთქვათ, სამონასტრო კომპლექსთან დამაკავშირებელ გზას, აქვს ასევე ტურისტული პოტენციალი ძალიან დიდი. ამავდროულად, როგორც მოგახსენეთ, იქ გახლავთ სოფელი კრისხევი, რომელიც უკვე თითქმის დაცლის პირასაა და აღნიშნული სოფლის დამაგრების მიზნითაც, ასე ვთქვათ, ძალიან მისასალმებელი და წინ გადადგმული ბიჭი იქნება აღნიშნული მონაკვეთის რეაბილიტაცია და ბეტონის საფარის დაგება.